Queso beso, roko rahat, bicho. Gavadjobat. Saçmeli çame, daha boğedi me. Sebi, ratsta kucha. Akçartulia ventilatorები. Რომ თევზი გაშრეს. ეს რადგან ის სახმაური აქვს. ეს ახლა გაშრება წყლისგან, ანუ რომ გაირეცხა და დამუშავდა და რაღაც. და მერე შევა ფეთში გასაბოლად, აენთება ნახერხი და გაიგოლება. აი კუმბრია. თავიანი კუმბრია. ეჭრება თავი. იწლება ეყრება აი ამ უჟანგავ კიტაიკებში მე აი ეს ირეცხება და მე შედის მარილის წყალში ვაგებია ხაი შევიკრა და დავიწყო აი ეს საქმე ხელფათ მანები გამეხა გამეხა ამის ჩაცმა ცოტა ჭირს ეს როსველდება უფრო ადვილი ამის ჩაცმა წავედი დავასრულებ და ისე ჩავიცვლი. ჯერ არ მეძინება. 7:30-ზე ავდექი. 3 საათი მეძინა. აი აქ ვიგრძედი რომ უკვე მეძინებოდა და წინადღის უძილობამ ბოლო მომიღო. რამის ყუთებზე ჩამომეძინა. ერთი სული ქოდა, დამეთავრებიდა და სახლი წავსულიყავ. ვაი დედა. ეს არის ბოლო პროცესი სამსახურის დღე, ანუ ამით მთავრდება, ყუთებს ვაწყობ მეორე დღისთვის, რომ თევზები, შებოლილი თევზები რო გამოვა ფეჩიდან ჩალაგდეს და დისტრიბუტორებისთვის გავამზადოთ. ახლა უკვე აშკარად მეძინება. მე მთვარე უნდა დამეღოთ ახლა შეძრო. მე როგორც იქნა ხალხო მოაღწიე ყველა ოთახში სველია ახალი ჯვრები წაული საქმეებს ყველა ადგილას ყველა ოთახში ყველა პადვალში ყველა მარანში კუხნაში ყველგან დგას საკმევლის სუნი. აკაც ამ წამს აკურთხეს სახლი. მე ამასობაში გვიშინდელი ჩემი ნამუშევარი განაყოლყალხნებო. ეხა სალფეტკებს ჩავალაგებ. სად ჩავალაგებ? სადმე?
წამი ამ თებს გადავდებ აქეთ. და აქ ჩავალავ. სული წამი. ესე იგი, ხო თქვი სამსახურში გავალ და ჭხილები აღარ გეკრება. ამებში მე ჩავალაკო. მოვედი 7 საათის სახლში. არც გამოვიცვალე, არც არაფერი, ეს ოთახი მქონდა ცოტა ხელი შესავლები და ბიბლიოთეკა. რა? იქ ამჭადი. პლიტა ავანთე და კარები ოდესღაც თუ დაიხურება, კაი იქნება. არ ვიცი, წადი და ნახე არის, ხო? ეს ჭადი კიდე დილისთვის თქვენთვის გავაკეთე. დილით. და დაუტოვეთ ეგონა, რომ ესე რა ქვია, დღევანდელი ამ სუფრისთვის იყო და არ შევჭამიათ მჭადი და გამოვიდა და დავალაგე. ხო და ეს მქონდა ხელშესავლები და ბიბლიოთეკა და აქ უბრალოდ რომ თან უნდა გამეშალოდა. მოკლედ როგორც კი მოურჩი და წყალი გადავივლე, თავი მაქხა, არა მაქვს სველი გავიშვე, მაგრამ მაინც ეხა ეს ხვალიულიდი და დავიფარე თბილი ქუდი და ეხა ქუდით მოძრავ. თორე მომეღება ბოლო. ეხა დაამთავრებენ სახლის კურთხევას და დაიწყებენ დასხივებ მოვლენ ვაკუარი ჯერჯერობით. ეხა მართალია ძველი ახალი წელი და ყველას თავის ბინაში ხდება და რაღაცა, მაგრამ რა ვიცი, ჩვენ გავშალეთ უფრო და ვინც მოვა. ჩვენ ხომ ის ვიქნებით კაცო. პლიტაც ჩავრთე. ძალიან დავიღალე, აი. გუში, უფრო სწრაფად იცი მინდა 1-10 წუთი მინდა დაძინება და სავარაუდოდ მოვასწრებ მაგ 10 წუთიან დაძინებას. სანამ გოგოები მოვლენ. არ ვიცი თეო თუ მოვა, მაიკო თუ მოვა. ცოტა ხანი წავყდარ უნდა. იმიტომ რომ წეღან აი ეხა აბანო მიშველავე, თორე წეღან თიში მქონდა სული და ფიზიკური და მეგი დამცინო შემირცალი. ვიჯექი და ისე მოქონდა ის ყუთები და ვაწერდი. მოივა იყო, სალაკა იყო თუ შებოლილი სკუმბრი. ვიჯექი. მაგრამ ისა დარდია რომ მქონდა საერთოდ დღევანდელი დღის იმის რომ აიმე და არა ვიცოდი რომ ყველაფერი ზად მქონდა თევზი შეწვალაშა იდეალურად განახეთ მაგ ბლუდას ხო და თევზები ოიცალი და კურდღელი ყველაფერი გაშლილი და გამზადებული არის მარტო ხალხიღა უნდა მაღლა ბარბარემ და ალაგა სანამ საკეიფო წავიდო და დღეს კლასი კეიფობს. და რომ მოვიდე თელი შევავლენი აქავრობას. ესენი დავაბინოთ ღვინისა და რა ქვია მას წვენის ჭიქი. ეხლა განახოთ ლაშას ნამუშევარი. თბილა პლიტანთია. მე აქ რო ხალხი გროვდება ხოლმე თვება რა მოკლედ ეს ყოველი აქ დავდე ეს ხილეულობა აქ დავდე მეგონი თუ დიარ არის დავიხალე მაგრამ მიყვარს ეს სასიამოვნოთ დაღლა რო დაღლილი რო არ ხო ეხლა განახებთ რაც ვიშრომეთ ამ ერთ დღეში პრინციპში რა აი ეს შეწვალაშა ვაიმე დედა კალმახი თავისი რამერუნებით და ეს შეწვა და კურდღელი შეწვა ეს ჩემი საცივი მშვენივრად გამოიყურება სხვათა შორის აი გუში რო კიოდა არ მინდაო ეგ არის ეს დედამისია ეს თვითონ არის რო კიოდა ეს დედამისია პადრიჯანი
და ესე ნეტა რამე ხო არ დამრჩა. ყველაფერი გამოვიტანე. აი იმას ვაკეთებდი ისა გუში მთელი დღე. არა ხალხნა ისა ხაშლა მაცხელია, ტოლმა ცხელდება. ნამდვილად ყველაფერი გამოვიტანე. ხო კაც ყველაფერი გამოვიტანე. მაგიდა არ გაგვიშლია, იმიტომ რომ 2 4 6 8 10 12 კაცი აქ თავისუფლად ჯდება და თუ კიდე ზედმეტი რაღა და მეტინი მოვიდნენ, უცბად გაწევ თავი ბოლო და გაიშლება უპრობლემოდ. ესე ხახნებო, მოდი ცოტა ხანი დავჭდები მე თქვენთან ერთად. წვენებიც აქ არის, დანარჩენი იქით არის. ეს არის სასმისები. და კუთხი წყლით არის ხა გაწუწული. სასმისებია და ამას ეს სასმისები სულ ისმევა ხოლმე ყველაფერი აბსოლუტურად. მოდი ხა რა ვქნათ იცი? რადგან მე საკმაოდ დაღლილი მდგომარეობაში ვარ და რადგან მე ოქია მიყვარს ესეთი რაღაცები. მიუხედავად იმისა, რომ კარგად ვიღლები ხოლმე, აი მართლა უზომოდ მიყვარს სტუმარი და მით უმეტეს ისეთი სტუმარი, რომ გულებით ჩვენ ოჯახში მოდიან, აი უზომოდ. და როგორც არ უნდა დავიღალო ხოლმე, ბევრს აგვიზავ ხალხმა, აი თორე ვერც სტუმარი შევხვდებით, შემოკარგებოდა, ვერც ბას პიძელი ვიქნები და ზოგადად აღარ ვიქნები. ეს დავდობით ხელი არ დამიდია. ხოდა რადგან მიყვარს ასეთი რაღაცები და როგორც არ უნდა დავიღალო ხოლმე ფიზიკურად, იმდენად კაი გრძნობა მაქვს, ჩავხსიო. და იმდენად მიხარია ხოლმე ეს პროცესი. მე რადგან ალაგებაშიც დიდად აი ვაიმე ხარ როდის ავალაგებით მე სხვა მუშაობა არა მაქვს, იმიტომ რომ ერთად ვაკეთებთ ხოლმე მე და ლაშა ყველაფერს. და მოკლედ აი ეს შრომის შედეგი ამ დროის ტარებით ვიღებთ ხოლმე იმ სიამოვნებას მოკლედ რა და მიხარია და ჩემ ოჯახში ვიც მოდიხართ ახლო უზომოდ მიხარი ხართ და ვინც არ უნდა მოხვიდეთ მთელი გული და სულით კალები ღია. რა თეღლა შევუხვათ აღარა მაქვს ადგილი. ხო, ნუ ქუდით ბოდიში რომ ზივარ, მაგრამ სხვანაირად არ გამოვთორ ეს გრიპი თუ ეს რაღაცა თუ შემიბრუნდა ეს რა ქვია შორინა ახალ შილას დადგავს. მოკლედ ხალხი. მოდი დღევანდელი დღე არის წლის ბოლოდ შევაჯამოთ, იმიტომ რომ ხო, ახალ ძველი და ახალი წელი. რადგან 31-ში არ გამომივიდა ესეთი მილოცვა, მოდი ხა მოგილოცავთ ყველას დამდეგ ახალ წელს, გასულ ახალ წელს და შობას. დღეგრძელები იყავით. არა, მოიცა თავი და დაწვა. ჯანმრთელები იყავით. ჯანმრთელები რო იქნებით, დღეგრძელები იქნებით. დღეგრძელები რო იქნებით, ბედნიერები იქნებით. ბედნიერები იმიტომ იქნებით, რომ შვილები გეყოლებათ კარგად. ჯანმრთელად, ბედნიერად, გამრავლებული ყავდეთ შვილები, შვილიშვილები და ეს სიტყვა მიყვარს ყველა თქვენი მონაგარი. შობლები ყავდეთ ჯანმრთელად, პაპაბებიები ყავდეთ დიდ ხანს, რომ უყუროთ ამ ტკბილ ხალხს. ყველა საუკეთესო გარშემო ვინც ყავთ, ყველანი კარგად იყვნენ, არასოდეს არავისი ცუდი არ გაგება. არავის და თუ ვინმეს დავჭირდებით ყოველთვის მათ გვერდში ვიყოთ, ყოველთვის ვაგრძნობინოთ, რომ გვიყვარს, ყოველთვის ვაგრძნობინოთ, რომ გვიხარია. შეიძლება გქონდეს ისეთი მომენტები, რომ რაღაცა ჩავქრით, მაგრამ იცოდეთ, რომ ყველა ადამიანში დევს ის სიყვარული, ყველა ადამიანში ის სიხარული, უბრალოდ გაღვივება სჭირდება, რა თქმა უნდა და ვეცადოთ, რომ არ ჩავქრეთ, ვეცადოთ, რომ
აი აღუდგეთ ხოლმე რომ იტყვია ფერფლიდან არ ჩავაქროთ ჩვენი თავი და უფრო კარგი წელი იქნება, უფრო ბედნიერები ვიქნებთ, უფრო კარგად დავძლევთ აბსოლუტურად სულ ყველაფერს. მართლა ასე იქნება და ჯერამე ამის. უფალი გფარავდეთ ყველგან, ყოველთვის, ყველა სიტუაციაში. დაგასხა წყალი? Რაღაც დათი ხარ წინ და უკან. იონა მოთხრა დაუძახებდა. მამა გამაღლა? კი. ამოვა. გაგოწყვეტინ. მოკლედ, აღარ გავაგრძელებ. ამაზე მეტი რა ვიცი რა უნდა გითხრათ. მიხარი ხართ, მიყვარხართ და გაიხარეთ ხალხო. საქართველოს ყველა კუთხის მაცხოვრებლებო, გილოცავთ ძველთაღარ წელს. გაფოფინდით თქვენ კუთხეში, თქვენ მხარეში, იხარეთ, არასოდეს არ დაგჭირებოდეთ სადმე წასვლა. სადმე წასვლა ვაბობ ემიგრაციაში და ყველა ემიგრანტებო. ყველანი აბსოლუტურად ისეთ საქართველოს დადგომოდეს ისეთი პერიოდი, რომ ყველანი უკან მოსულიყავით და ყველანი თქვენს ოჯახთან ერთად, ოჯახის წევრებთან ერთად და მონატრებულ შვილებთან და საყვარელ ხალხთან ერთად შეხვედრილიყავით მომავალ ახალ წელს და ესე ჯანმრთელად, ბედნიერად და გახარებული ყოფილიყავით. ამაზე მეტი რა გისურვებთ, მიხარი ხართ, მიყვარხართ და გაგიმარჯვებთ. ეს მწარია თქვენ კარგად იყავით. აბა, წავედი ახლა.